ფერო შენადნობ ქარხანასთან 23-წლიანი თანამშრომლობა მაკავშირებს. ამ წლების განმავლობაში მუშაობდი სხვადასხვა პოზიციებზე. დღესდღეობით კი ვარ ნომერ 1 საამქროს მასის უბნის ოსტატი. ჩემს კომპეტენციაში შედის ელექტრონულ ფაზებზე მასის ჩატვირთვა, რომელიც ჩაშვებულია ღუმელის ვანაში, ქმნის ელექტროკალს და ადნობს მანგანუმშემცველ ნედლეულს. მასის ჩატვირთვას, რასაც მოემსახურები, საკმაოდ საპასუხისმგებლო საქმეა და ვცდილობ, რომ ეს საქმე კეთილსინდისიერად და ღუმელებისათვის უსაფრთხოდ შევასრულო, რადგან მეტი შედეგი მივიღო წარმოებაში და ნაწარმი პროდუქციის მიღებაში. ვიქ კოლექტივში მუშაობ და ბევრი კარგი ადამიანი გავიცანი, გვაქვს უფრო სინაურული ურთიერთობებიც და მეგობრული დამოკიდებულება. ფერო შენადნობთა ქარხანა ჩემთვის, ჩემი ოჯახისათვის და მთლიანად კოლექტივისათვის პირველ რიგში არის შემოსავლის წყარო. ქვეყნის მასშტაბით კი გიგანტი წარმოება, რისი იმედიც ყოველივე ჩვენთანაც გვაქვს.